კატალონიის დედაქალაქი ბარსელონა ეს არის ქალაქი, სადაც ერთმანეთს შერწყმული არის ისტორია, კულტურა, გოთიკური და თანამედროვე არქიტექტურა, გაუდის მოდერნიზმი. საერთოდ აქ 14 ნაკეთობა არის ამ დიდებული არქიტექტურის მიერ შექმნილი, რომელზეც თქვენ ვიდეოებში მოგიყვებით. ლამაზი დიზაინით გაფორმებული კაფეები, რესტორნები, გაგაოცებთ კატალონების სამზარეულოს მრავალფეროვნებით. ჩვენ რო ვიყავით პირველი დღეები, წვიმიანი იყო, მაგრამ ამას არ შეუძლია ხელი, რომ დავმტკვარიყავით ქალაქის სილამაზით და ამ წვიმაშიც დავდიოდით და ეცნობოდით ქალაქს. ტრიუმფალური თაღები მთელ მსოფლიოში არის მოფენილი. ევროპაში განსაკუთრებით, მაგრამ მათ აგებენ რაღაცის ადიდება და მომში გამარჯვების აღსანიშნავად. ბარსელონაში კი ეს თაღი აგებულია როგორც კარიბჭე, შესასვლელი მსოფლიო საგამოფენო სივრცეში. და წელიწადში ერთხელ აი ამ ქუჩაზე იმართება სხვა სოფლიდან ჩამოტანი ნივთების გამოფენა. კიდე საინტერესო ის არის ამ თაღთან დაკავშირებით ის, რომ ეს ადგილს უნდა ყოფილიყო ეიფელის კოშკი. მაგრამ საბოლოო ჯამში ეიფელს უარი ეთქვა კოშკის დაკენებაზე და იგი ამჟამად პარიზს ამშვენებს. ბარსელონის განცნობაში დაგვეხმარა ჩვენი კეთილი ფერია გიდი, რომელიც მთელი სიყვარულით გულით გვიხსნიდა და გვაცნობდა ამ ქალაქის ისტორიას. ამ თაღთან ახლოს ძველ ბარსელონაში არის რაიონი რიბერა, იგი მე-18 საუკუნეში არის გაშენებული და აი გოთიკურ აგილარის სასახლეში არის განთავსებული პიკასოს ნახატების გამოფენა. აი ხა თქვენ ხედავთ მის ჩანახატებს და საინტერესო ის არის, რაღაც მე ძალიან განმეცვიფრა, რომ ეს პირველი პერიოდის ნახატები, რომელსაც აი ხა ნახავთ, საკუთრად განსხვავდება იმ პიკასოსგან, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ. თქოს სხვა ადამიანის მიერ არის ნახატული, მაგრამ ორივე პერიოდის ნახატი, ანუ ომამდე თუ ომის შემდგომი პერიოდის ნახატები არის საოცრად ლამაზი და საინტერესო. ეს ჩანახატები ძალიან საყვარელი ჩანახატები არის. ვფიქრობ, ზედმეტი არის, ხომ ვიგაპარაკო პიკასოზე, ჯობია თქვენ ნახოთ ის ნახატები, რომლებიც ამ მუზეუმში არის განთავსებული. ყველას ვერ გიჩვენებთ. და თვითონ შენობა, საოცრად ლამაზი შენობა არის, ლამაზი დიზაინით და გიჩვენებთ აუცილებლად მინახოთ დაგვეთ არა მარტო ნახატები, ვისაც აინტერესებს რა თქმა უნდა ნახატები, არამედ თვითონ შენობით, ფასადით, გარეეზოთი, ინტერიერით, ძალიან ლამაზ შენობაში არის მართლაც განთავსებული. მის მიერ გაკეთებული კერამიკა ნახეთ ახლა და შემოშევა ესტუმროთ. ბოლოს თუ თქვენ ნახატები არ გაინტერესებთ, გადაიღოთ სურათები ამ სივრცეში, სადაც ის არის განთავსებული და ეზოში, სადაც მე გავხოთ, სადაც მოჩებით დათვალიერებას ამ გამოფენის. ეზო მართლა ძველებურ გოთიკურ სტილში არის გაკეთებული და აი ნახავთ მე ფოტოებს, მოგეწონებათ. Dale mi negrita baby baila, ese cuerpito de tequila y playa, quemadita en bikini soleada, bien cabrón cuando baila rebajada. Ese bajo mueve tan heavy, muy suelta con ritmo bien heavy, tan prendida cuando me lo pida, este culazo cuando está encima. Dale baby, tíralo para atrás, tira una puñatón, dale, moviendo la cadera como soltera, perreando 50. Otra manera, ella, dale baby, tíralo para atrás, perreando 50, otra manera, ella. La manera que te mueves sensual como terapia y tiene todo lo que yo quiero como la de rap y mi cumpleaños estamos con un flow bien sharp y yo la canto para ti que como tú no hay copy. Tráemelo y tráemelo.
იქვე ბორნის კვარტალში ძალიან ახლოს პიკასოს სახლთან განთავსებული არის ულამაზესი კატალონური მუსიკალური სასახლე. აუცილებლად მოინახულეთ. ისეთი ლამაზია, რომ დავმოუჯდეთ, როცა დავინახეთ. არქიტექტორი არის ლუისი დომენიკი მონტანერი. და აი ეს ცენტრალურ შესასვლელს ამშვენებს ესეთი ულამაზესი რელიეფური ქანდაკება. ეს არის მუსიკალური ქვაში შესრულებული ჰიმნი და იგი მიგელ ბაიას ალეგორიული შემოქმედება. შიგნითაც რო შედიხართ დარბაზების საოცარი, პატარა კაფეტერია არის. ყველაფერი დახვეწილად ლამაზად არის გაკეთებული კუსკუსად, რაც ძალიან ასიამოვნებით არჩევს. აუცილებლად მოინახულეთ ეს სასახლე მუსიკალური და გარეთ ეზოში რო გამოდიხართ შიდა ეზოში, აი იქ არის ბილეთები, აი ამ ადგილას უნდა შეისყიდოთ ჩვენც რაღაც სიმღერა წავიმღერეთ, მუსიკალურ სახლში ვიყავით და როგორ არ გვემღერა. შემდგომ ავიღეთ ბილეთები და შევედით შენობაში და ой, საოცრება, რაც ჩვენ ვიხილეთ. დაწყებული კიბეებიდან ინახეთ, როგორ ჩუქურთმებში არის შესრულებული ყველაფერი. მოაჯირი, ეს ჭაღი საოცარი ნაკეთობა არის. აივანებზე გავედით და ვისიამოვნეთ ძალიან ისეთი ლამაზი არის ეს კოლონადები დახვეწილი, მინანქარში შესრულებული ეს მოზაიკები კედელზე ძალიან ლამაზი არის. ეს კოლონები როგორც კბილნი ამძხვარს მაგონი, რომელსაც ბეზეს თავით არის დასრულებული და კამფეტი კარამელი, რაღაცა ესეთი შეგრძნებები გქონდა, და მოგეგლიჯდა და პირში ჩაგედო გაგესინჯა გემო. ლამაზი ნახატები. არცი ყველაფერი ისეთი ლამაზი იყო, მაგრამ აი შინ თუ შევედით, ხო? აი საოცრება დაგვდა ჩვენ შიგნით. აი შეხედეთ, ასე ლამაზი არის. არც შუშებში გაკეთებული ჭერი. რომელსაც ფერთა გამა, შუქიებურება, ეს ფერები, ფრქვევა, მზის იმიტაცითა გაკეთებული ეს ჭერი, ათასნაირი ფიგურები, ათასნაირი ყვავილები, ქალები, რომლებიც სხვა საკრავზე უკრავენ, რელიეფები, ყველაფერი დახვეწილი, ლამაზი და ეს ამ შუშის და ჭერიდან და ეს იღვრება, ეს ლამაზე, აი არ ვიცი რა, როგორ აღეხსნათ რა ლამაზე ვიხილე. თქვენ თუ უნდა ნახოთ, აი არ გადმოიცემა ის ვიდეო ისე ვერ გადმოსცემს იმას, რაც რეალში არის და ამას რო შეეხები და აღრთოვანებული ვარ ბარსელონათი. აღრთოვანებული ვარ. იმდენი სილამაზე ვიხილეთ, რომ კიდე უნდა წავიდე ამ ქალაქში. მიდიხნით, რომ ეს ქალაქი მთლიანად ვერ შეისწავლე, მაგრამ ნაწილობრივ მაინც და უფრო მეტად შევისწავლო. ნამდვილი ფერადი სამოთხე არის ეს დარბაზი.
რო გამოხვალ დაგვხვდება ესეთი საინტერესო ქანდაკება, პატარა გოგონასი, რომელიც მეორე მხრიდან შემოვლით ქანდაკება თქვენს თვალწინ შედის ასაკში, ანუ გოგონას სახე ნამდვილად მეორე მხრიდან. და ზუსტად მანდვე არის აი ესეთი მაღაზია, ცნობილი საშობაო ინვენტარით, საოცრად წამოყოს დაკოსე, ეს ბედნიერების მომდანი ყოფილა. ეს გახლავთ კაიანიერი, ანუ ეს არის ქანდაკება გლეხის, რომელიც მოისაქმნა. არის ესეთი ლეგენდა, თითქოს, როდესაც იესო იბადებოდა და მასთან თაყვანისაცემლად მივიდნენ მოგვები, სამი მოგვი ჩვენ ეს ვიცით ბიბლიიდან, ესპანელი გლეხებიც ამ მოგვებთან ერთად მისულან ამ პოსელში იესოს სანახავად. ერთ-ერთს მოუნდა მოსაქმება და იქვე მინდორში მოუსაქმება და ზუსტად ამ დროს დაბადებულა იესო და ამიტომაც ასეთი ჩასასკული გლეხი გახდა სიmbolo კეთილდღეობის და სიმდიდრის. ეკლესიამაც ხელი ჩაექნია ამ თემაზე ქორმა. ასე რომ გადავანალების ფანტაზიას როგორც ხედავთ, საზღვარი არ აქვს. ამ ზუბაში მივუახლოვდით ბარსელონის კათედრალურ ტაძარს, რომელიც სადღაც 1290 წლებიდან შენდებოდა, მე-15 საუკუნეში ასრულებენ სუფთა გერმანული გოთიკით არის აშენებული და ამ ტაძარში ძალიან ბევრი საიდუმლო ინახება. მთავარი ეს არის წმინდა ეულალია, მოგებებით მის შესახებ. ეს გოგონა ცხოვრობდა მე-14 საუკუნეში და ის იყო ბატების მწყებსი. სადღაც 13 წელს გახდა ჩამოდის ბარსელონაში, რადგანაც იმპერიაში რომაელები ესპანელებს აიძულებდნენ უარია თქვათ ქრისტიანობაზე. პატარა ეულალია ნახობს სიზმარს, ანგელზე გამოეცხადება, რომ ის უნდა წავიდეს ბარსელონაში და იბრძოლოს ამ ქრისტიანობისთვის. მართლაც მიდის ბარსელონაში და რომაელებს ესვრის ტალახის გუნდას, რათა შეეშვან მართლმადიდებელ ესპანელებს. ეს შეეპოვნენ რომაელები და სასტიკად აწამებენ. აი ხა გერბებს რო ხედავთ, ეს არის ოქროს ვერძის ორდერის შესახვედრი ადგილი არის, რომლებიც განიხილავდნენ თუ როგორ უნდა დაეწოთ მოსკოვის მოსახლეობა შემოსევებისგან. ისევ წმინდა ეულალიაზე გავაგრძელებ, ისეთი რაღაცები გადაიტანა, რომ არ ვიცი, საოცრებები, მაგრამ ვერ გადაეხეს და უარი ვერ არტყმევდნენ ქრისტიანობას და ბოლოს ადგებიან და ჯვარზე გააკრავენ და დაწვავენ. და ამ დღეს მოხდა სასწაული. წამოვიდა თოვლი, მასაცმის გარშე დარჩენილი დამწვარი სხეული გოგონასი შემოსა და ზედა ეფინა. ამის მერე 12 თებერვალი გახდა ეულალიას დღე და იგი ბარსელონის დამცველი წმინდანი არის. ორდენერ ჯვარში ხვდებით, ერთი წმინდა გიორგი ჯვარია და მეორე აქვს ლათინური ექსის ფორმა და ეს არის ზუსტად ეულალიას ჯვარი. გოგონას აპატეცემულოდ ამ ტაძრის ეზოში 13 ბატი დაცურავს. ასე ნალა მოახლოთ კიდე ერთ საინტერესო ადგილს. ეს არის ხიდი, აი ეს, რომელიც აერთიანებს პრეზიდენტის რეზიდენციას და კატალონიის სამმართველოს. და ამ ხიდის ქვეშ თუ გაიგრი ხელშეკიდებული სურვილები აგესრულდებათ. ამ ხიდს ეძახიან კოცნის ხიდს და მის ქვეშ შეყვარებულები კოცნაობენ. კიდე ამბობენ იმას, რომ უნდა გაიარო ამ ხიდის ქვეშ უკან სულით და უნდა ახედოთ ან ამ ხიდის ფსკერზე არის თავის ქალა, ხანჯალგარჭაობა და ზუსტად ამას უნდა შეხედო. ამ გასulis დროს რომ შეგესრულდეს სურვილი. ყველაფერი მითია, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ის რომ ბარსელონელებს მიაჩნიათ, რომ თუ შემთხვევით ამ ხანჯალს ვიღაცა გამოაცრობს ამ თავის ქალიდან, აინგრევა ბარსელონა. ვაგრძელებთ ისევ ქუჩებში სეირნობას და ნელ-ნელა ვადგებით საინტერესო სადარბაზოს, სადაც გათავსებული არის ესეთი კოლონადები, რომლებიც რაღაც არქეოლოგიური გათხრის დროს იპოვეს, მოიტანეს და ამ სადარბაზოში დადეს. ასე ვიზიარებთ ბარსელონის ძველი ქუჩების დათვალიერებით და სასტუმროში დავბრუნდით, დამოცებით სავსე, დაღლილები, ძალიან ბედნიერი.